კახეთის გუბერნატორმა COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია თელავის რეფერალურ საავადმყოფოში გაიკეთა. ირაკლი შიოშვილი ჩინური წარმოების სინოფარმის ვაქცინით აიცრა. მე დღეს ახლა მოვიხადე მოქალაქეობრივი ვალი, ავიცარი COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა სინოფარმით და მოუწოდებ ყველას, რომ გაუფრთხილდეს საკუთარ სიცოცხლეს და სხვათა სიცოცხლეებსაც. ეს არის ერთადერთი მეთოდი, რომ ჩვენ გადავრჩეთ და ისევ იმ ცხოვრების სტილს დაუბრუნდეთ, რა ცხოვრების სტილითაც ცხოვრობდით, რათა ვიცხოვროთ ერთიან ძლიერ საქართველოს.